ხატვა მიყვარდა ბავშვობიდან, იმიტომ რომ ხატვა ეს იყო ის, სადაც მე ვაცოცხლებდი ჩემს ოცნებებს, აი რაზეც ხელი არ მომიწვდებოდა, ფურცელზე ვაცოცხლებდი. აი მე ნელა-ნელა რო ცოცხლდებოდა ეს რეალობა ფურცელზე, აი ხას უსმენ რეალობის გაცოცხლება მიყვარდა, აი ფანტაზიის დახატვა არ მიყვარდა, ყოველთვის რეალობას ვხატავდი ხოლმე. ქაღალდის ურთიერთობაც აი აქედან წამოვიდა, როცა ნახატები მიყვარდა, მომინდა გამეკეთებია სამდე განზომილებაში ქაღალდებისაგან რაღაცა. იმიტომ რომ ეს უკვე მე მაჩვენებდა თავს, აი პატარა შენობის მაკეტს რო დავხატავდი, ვთქვათ კოსმოსიდან დანახულ დედამიწას გავდა. მე ბავშვობის ასაკში შეხება რო არ მქონდა იმ მასალებთან, რო ეს ყველაფერი რაღაცა პლასმასით ან ხისგან ან ქვისგან გამეკეთებია, ვაწყობდი ქაღალდებისაგან, მოყავს ფურცლებისაგან. მაგრამ საქმე ის იყო რომ ხშირად აი მაგათად წებოს ვერ ვანდობდი ხოლმე, ჩემ თავს არ დაიჭერდა კარგად დაიშლებოდა და ამიტომ გადავწყვიტე როგორმე წებოს გარეშე კონსტრუქცია მომეძებნა და ეს ყველაფერი მოვიდა აქამდე. აი ეს შეიძლება ითქვას ისეან აქსოვი, საერთოდ არ არის გამოყენებული წებო ერთმანეთს და გადის სუფთა ქსოვის პრინციპი. მერე მოხდა ისე რომ აი როცა ასეთი ფიგურა ავაწყვეთ, აი ძირზე რო დავხედე ეს სიბრტყე, აქ შეიძლებოდა ფერადი დეტალებით ჩასმა, რის შედეგად ეს მიგვიყვანდა ნახატამდე, როგორც იაპონურ კროსვორდებშია, ისე შეიძლებოდა გაგვეკეთებია ნახატი, რამაც უკვე დაბადა ეს იდეა და წამოვიდა ამ ნახატების შექმნა. თეთრი მასალა ყველაფერი აქ რაც არის, დაჟე ზოგი ფერებიც კიდე არის, ძველი ფურცლები, მორჩენილი ფურცლები, რაც დაგროვდა აი ჩემს ირგვლივ ზოგიერთ მეგობარს სამსახურში ან ქსეროქსებში ან ტოტალიზატორში გადასაყრელი თაბახის ფურცლები, რაც დაგროვდა იქედან არის აწყობილი, შეიძლება ითქვას ყველაფერი არის ხარჯის გარეშე გაკეთებული. მე ის უფრო მომწონს, რომ ძველი მასალებია, თავისი სიძველის ეფექტსაც აძლევს ალბათ და რა ვიცი, უფრო ლამაზია, უფრო მიზიდავს ასეთი სახისა. აი როცა ადამიანი სიგარეტს ეწევა, ის უფრო ჩვევის გამო ეწევა ამას და არა ბიოლოგიური მოთხოვნის გამო. და შავწებით შესაძლებელია მოწევის მაგრამ ადამიანმა ხელები თქვათ ამის დაკეცვით დააკავოს, ხო აი საფერფლიში სიგარეტის ჩაგდებს, მაგრამ ამის დაკეცილი ჩააგდოს და მერე ეს მოგროვილი ბიჩოკები ასე ვთქვათ შედევრად გადააქციოს. უბრალოდ ბევრი რომ შეხედავს შეიძლება რთულია იფიქროს და ამას რა გააკეთებს და ამის ანდროანების ყოფა მას არ აქვს, მაგრამ რომ სადოს აღმოაჩენს რომ ეს ასე არ არის და ბევრად უფრო მარტივი და სასიამოვნო სამუშაოა. ასეთი გზით აწყობი ნახატებს არ ვიცნობ მე, არსად არ მინახე ეს, როგორც გითხარით ჩემით მაგ დამოღამებული და არსად არ შემხვედრი. აი მუშაობას ვიწყებ თავიდან კომპიუტერიდან, აი ამ უჯრებზე ვცდილობ თავხატო ის რისი აწყობაც სურს, ან იაპონური კროსვორდები მაძლევს ამის იმას რა ქვია იდეას, აი შეიძლება იაპონური კროსვორდიდან ავიღოთ რაღაცა ეს. აი ძალიან მომწონს მაგალითად ეს მერლინ მონრო, შემიძლია ავაწყო, მაგრამ იქნება ძალიან შრომატევად, იმიტომ რომ ბევრი წერტილების რაოდენობა 1-2 წელიწადი დამჭირდება ალბათ ამის ასაწყობად, მაგრამ დრო იმდენად არმაშინებს, რამდენადაც ფერებია ისეთი, აი შავი, ნაცრისფერი, ღია ნაცრისფერი, რომელიც მე მაგალითად მიჭირს შოუნაბა საკანცელარიო ნივთებში ან სადმე ესეთი ფერის ფურცლების ნახვა რთულია ძალიან, რომ ვინმე რომ მომამარაგოს გავაკეთებდი და არ შეუშინდებოდი. ამის აწყობას ვიწყებ უფრო აი ცენტრი, სადაც არის დიაგონალები რო გავავლოთ გადაკვეთის წერტილიდან, იმასაც ვაკვირდები რომ თუ აქ კბილების რაოდენობა კენტია, აქაც კენტით უნდა დავიწყო, იმიტომ რომ ყოველთვის ორ-ორი ემატება და არ დამერგოს, თუ ლუწია მაშინ ლუწით უნდა დავიწყო. სამუშაო პროცესი აი სახში ვაკეთებ და როცა თავიდან ახალი დაწყებულია და პატარა ზომისაა ნახატი, არაფერი მასიმარტივი არაა, მაგრამ როცა დიდი ხდება უკვე მერე ძალიან რთული ხდება მუშაობა, დიდი ცოტა დიდი მაგიდა ჭირდება, დიდი სივრცე ჭირდება, რაც სახში უკვე კარგად აღარ მაქვს და ძალიან მიჭირს. გამოფენა თუ გაგიკეთებია დოდეს მე ან პერფორმანსისთვის თუ გიჩვენებია? არა სოდესას გამოფენას თუ Facebook-ით დავანახებდი ხოლმე ჩემს მეგობრებს, მე არ მიფიქრია ნამდვილად გამოფენისთვის. არასოდეს არ მომშავე, მაგრამ წინააღმდეგიც არ ვიქნები კი, ბატონო, თქვათ შეუძია ხალხსაც ნახოს დასამალი რა არის კი.